ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ჯეიმს კლევერლიმ საქართველო უკვე დატოვა დიდ ბრიტანეთში საქართველოს ელჩის სოფოგაცარავას განცხადებით ბრიტანეთის პირველი დიპლომატის ვიზიტ საქართველოში. რეგიონში არსებული დაძაბულობის ფონზე ძალიან დიდი დატვირთვა აქვს და ამ ვიზიტით კიდევ ერთხელ დადასტურდა ჩვენ ორ ქვეყანას შორის არსებული მყარი და სტრატეგიული თანამშრომლობა. ბრიტანეთის საგარეო მდივნის ვიზიტს განსაკუთრებული მნიშვნელობა და დატვირთვა აქვს რეგიონში არსებული გამოწვევების ფონზე. ვიზიტმა კიდევ ერთხელ დაადასტურა ჩვენ ორ ქვეყანას შორის არსებული მყარი და სტრატეგიული თანამშრომლობა და პარტნიორობა. ბრიტანეთი კვლავ მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს და ასევე მხარდაჭერას განაგრძობს ქვეყნის მედეგობის გაძლიერების კუთხით.